Ja, wacht hè. Jesse Jane, kom met daar niet aan wie lijken. Amma. Gaat mooi, ga dan echt als je nu doet. Jesse! Jesse Jane, nou, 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 რაღაცა შენ თავზე რაც მოგწო შენ თავშიო მიდითო ქალებო შენი თავის ხება დაიწყეთო რა დაწერე დაწერე grateful for every little thing I have ability to find happiness in little things a sense of humor დილამ შვიდობისა ჩვენ დილა დაიწყო 8 საათზე როცა ამ კარზე დაიწყო ელენი კონკაკუნი ახლაც ვერ ხვდები მე რატო გამაუვიზე თუ ამათ დაენიძლავე რომ 8 საათზე გავიღოძებდით მაგრამ მარტო მე ავდექი თქვენ ახლა ყველა წევს დღეს მე კოტე და ელენიკო მივდივართ შვეიცარიის ერთ-ერთ სოფელში რომელიც ციურიხსიქეთ არის შეიძლება ციურიხშიც გავიარეთ მაგრამ ციურიხსიქეთ არის მივდივართ იქ იმიტომ რომ იქ არის მაგარი სასრიალოები არ ვიცი გინახავთ თუ არა ეს ვიდეოები მაგრამ აი ბალახში რომ რკინის სასრიალო არის დიდი და რაღაცაზე როს იღერა იუ ეგრე სასრიალოები მან მივდივართ იმედია ამინდი არ გაგვიფუჭებს ყველაფერს მარა მაგარი არის ეგ რო აღმოაჩინეთ საკმაოდ ძვირიღის თუმცა ჩემი აზრით ღირს ახლა ნახეთ რა ხდება დიდ რო გავიღვიძეთ ყველა ძალიან კარგად ვართ აბსო კარგად ხარ მაგრა ვარ ნუციკო კარგად ხარ კი გოგო აი მარიკო არ ვიცით იმიტომ რომ ასეთ რაღაც ხდებოდა აბსომ ყველა დაათრო თავისი თავიც დაიწყო ყველას გაგდება წადით ახშიო ელენიკომ რა ჩალაგა ყველაფერი და მიდიოდა უთხრა სად მიდიხარო მერე რომ მიდიოდა ელენე რაღაც შოკოლადებიც მიაყარა რომ ესეც წაიღეო სკოტეს იყო კარში ისე მოაბრუნა ელენემ რა უთხრა რომ შენოს მარიციო ამან უთხრა წადი აქედანო და ბოლოს რომ მიდიოდა ამის სიტყვები რა გაჭირდა მივარდა და გამოადრია ელენიკო ეგრე იყო თუ არა კი ეგრე იყო იცი საიდან დაიწყო ეს ყველაფერი მეძინებოდა და მე ნაკლებს ვსვამდი და ანუ რო ვთქვი რომ არ მიდიხართ თქო არ მიდიხართ ესე ვიყავი ვაი მე ეს ფრიზელიაო აქედან დაიწყო რა რომ არ სვამ და რო განამუსებენ და რას ხვი არ სვამ ისე ვსვი რომ საბოლოოდ ახლა მარიამი ვერ იდგება ბოლოს ეგრე აღმოჩნდა რომ რო დავიშალეთ არ ვიცი ამათ ფიცი დადეს ელენესთან თუ რაქნეს რომ ჩვენ 8 საათზე გვეღვიძებაო მიუხედავად იმისა რომ ერთად არ მიდივართ მაინც დღეს გეტყვით ახლა ფიცი რა შუაშია ჯერ ზერთი მე არ დამიდია დადო მარიკომ და ფოქსომ და გეტყვით რატო სადღე გრძელობს ვამბობდით და ვერ დავამთავრეთ ეს სადღე გრძელობი იმიტომ რომ ფოქსომ ერთ და იგივეს ლაპარაკობთ უკვე მთრალი კაცები ვითო და მარიამმა უთხრა დავამთავრებინე და დილით მაინც ავდგებიო ახლა ასეთი საკითხია ანუ ამათ გააჟღერეს რომ ესენი ხო კომოზე მიდიან დღეს ჩვენ ავალ საბოლოოდ კომოზე? აი ეგ არის საკითხავი. მიდიან თუ არა საბოლოოდ კომოზე? გაიღუძებს თუ არა მარიამი? გადაულის თუ არა გულისრევა? სად მიდიან კოტელენ და ლინაკო? ხო არ გავყვეთ. მივიხედავთ იმისა, რომ 2 საათ ნახევრიანი გზა არის. მე უბრალოდ ნაუ ტანძვირიანია, ვინსანია, რა ნერვები მეშლებო. არ ვიცი. გაყევით ლინაკოს და გაიგებთ. თქვენ მე მომყვებით. თუ გინდათ იმათ გაგაყოლებთ. იმათი ამბავი იმათ ვლოგში იქნება დავპინოთ. ა ვლოგი ჯერ არ გადამიღია. რამდენი კაცი ვართ? 9 კაცი ვართ. პროპორცია არის 3:6-ზე. ჯამში რა რო გავყოთ? კაცი გამოდის 25-25 ფრანკი. თქვენ გაძლევთ იმდენს რომ 6-ჯერ 25 იყოს, ჩვენ 3-ჯერ 25. კი! ერთი წამის. ეს არის საუკეთესო სადგურის მოედანი დედამიწაზე სადაც ყოფილვარ და ყველაზე სუფთა. This ticket and from Artfolda. აქედან იქ რომ მოხვდეთ, იმდენი უნდა გავიაროთ, იმდენი უნდა ვიაროთ. იმდენი უნდა ვიაროთ, რომ ტიპმა დაგვიღეჭა რა. ახლა ბილეთებში იმდენი ფული გადავიხადეთ. ერთმანეთს უყურებდით თვალებში რა, რომელიმე სროლა თქვა რა უბევრიაო. დანარჩენი ორი დავთანხმდებოდით, მაგრამ ჩემი აზრით ღირს. ჯერ ხო ბილიმ ხო საოცარი ალბომი გამოუშვა და ჩემი ცხოვრების საუნდტრეკი არის რაც გამოუშვა ის მე. ახლა მაგ I wish you the best for the rest of your life. For some I wish you the best for the rest of your life. For sorry for you when I looked in your eyes. But I need to confess
told you a lie. I said you were the love of my life, the love of my life. Here is an asking for a long for an apology. Ай, кали გამოვიდა რომ გიშვილოს. შეწარუთხე რომ მიშვილე. ეხა უნდა იმღერო რაღაც. წვიმარი არ გვაქვს, ხოლ გარ გვაქვს, მაგრამ გვაქვს ნაგვის პატარა. წავედი, გავასწავლე შვეიცარიელებს. აქ ვეკენი ნახე? არ ვიდა რომ იმან მიხურო. მე მგონი თავს გახებ. ეს არის ახალი მოდის ყივილი. დინაკო, აქ მიხოთ. კი, წავედი, ამოცადო. შვეიცარიის სოფელში ყოფილხართ? ჩვენ ახლა ავდივართ ზევით, საიდანაც უნდა ჩამოსრიალდეთ სასრიალოზე. აი სასრიალო ხო იცით? თებში რო სასრიალოა და რო ზიხარო, უბრალოდ გვეთოს რომ გადაღება არ შეიძლება, მაგრამ გაჩვენებთ ხიდს, სადაც გადავივლით რა. მობილურები დაგვეტოვებინ და სხვევით. აი ჰაიკინგის ადგილი, ფეხით უნდა უსულიყავით რა, 30. მას არი არა. 30 ფული კიდე. კაია პიცა წამოვიღეთ სულიური ჟარჩემჩი. It's you, it's all for you. Everything I do for you. ამოვედით ნაგვები. აგერ არის ხო აიდია ის? აუ, რა მაგრა ჩოსრიოდებოდი. ერთადერთი რაც ახლა შეგვიძლია გავაკეთოთ არის ხიძე რომ გადავიდეთ. ამ შვეიცარიაში ნაგავიც იქნებოდა რა კაცი. რო ჩავხდე ხა ამ ჩემი პარკით, ვინმე გაიგებს? Here's an asking for a long for an apology. Oh, if it is. ეხა მეზარება უკვე ამ პარკის გახდა, მაგრამ ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო რა. You moved on immediately. Boom boom boom. I wish you the best. აქ არის ერთი მოხუცი, რომელსაც კოტეს ეკითხა, ეს ხიდი გადაიარეო და კოტამ თქვა კიო და მეც მინდა გადასო, მაგრამ მე შინიაო და თუ აქ ცხოვრობს, მე გადავყვევი. ის ძაღლები. ო, სანბერნადოები? არა. მოკლიჭა. მიდი ნორმალურად. Running all the paths when the good is gold. Cause when you know, you know. Iqo tu ara saotsari. Nice weather, huh? Ubrod market mivdi vart. Specialuri aparatit iqida da mains. Kupiti tatsvetaos. შეგიძლიათ მოაწყვიტო. Yes. ახლა იცით რას ვფიქრობ? ხვალ ისევ ლუგანოში რომ ვარც. ციურიხში ხო არ წავიყვანო ესენი? ხო არ დავაჯერო რომ ციურიხში წასვლა უნდათ? ციურიხში უბრუნდები. ციურიხში მოხედი? აუ, ჰაერი. ხოლო ვინ მიდის ლანაზე? მეორე. Sorry. აი, ასე გავიცანი მამაშენი. ისე გადამიღე ვითომ აქ ცხოვრობ და გამოვა. დიდი ხანია მელოდები? ჩიტებს ვაჭმევდი. It's a
არის შანსი რომ ჩვენი ორგანოები გაყიდოს და დაგხოცოს. ახლა მოვიდით ფილმლაბში რა. იმიტომ რომ ჩემი კამერა გავაფუჭე და გაკეთდება, მაგრამ მოვიდით რომ ეყინა ყველაზე ეფიანი Nikon-ის კამერა და ამაში ასოცია მათი ფული მითხრეს და ამაზე ჩემი ლინზა მიდის. მაგრამ ისე უთხარი ჩემნაირი კამერა თუ გაქვთ და ზუსტად ჩემნაირი კამერა მანახავს და 750 ფრანკი ხის და ეს 125 ფრანკი. ანუ გამაგარი კამერა მოგელა მადლობა. გელა მაჩუ. შოლინას ტოვებ აქ. ციურიხშიც ველოსიპედი. აკე. ძალიან მაგარია. ძვირია ყველაფერი, ძვირია ყველაფერი, ძვირია. მithumetes როცა ბევრი ხართ, ყველაფერი ძვირია. ან ძვირს ვინჩი ვის? ერთი გვინდოდა და არ მოგწონს. ერთი გვინდოდა? ჩვენ გვინდოდა. ფონჯუ? ერთი? ერთს არ ვიკეთებს და ორი ღირს 56. ძვირია. მე კოკაკოლა არ მინდა. რატო შეუკვეთე? გამავიწყდა. შვეიცარია არის საქართველოს დროშაზე ჯვარი აქვს წითელი თეთრი საოცარია. ელენიკო. ხელებს დაბანაკდა. მოდი თავს მიცეთქლება და პირველ კლასში შევიდეთ. Not affordable. აუ აკადა ვიღებდი იმ გოგოსნაირ ვიდეოს. ჩვენ ძალიან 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 ბევრი ვიმგზავრეთ. პირველი ტრიპია რომ მესამე დღეა და არ გიჩხუბია. ეს ის ბანანაა. ნუ ჩიკლესოს. ხოდა ხვალს ის ხანდილი თუ ღოჯებთ, იმიტომ რომ მივდივართ მილანში. ხვალს ის ხანდილი არ იღოჯებთ. ბომბინარე ორი ფაჩამონი. რვაზე იღოჯებთ. ამიტომ რას ვამბობთ? ძილნებს. ხვალამდე. ეხა დადექი და გავქრები. აბა ჰე, კარგად. მე აქ ვრჩები. გავქრი!